როგორ მიიყვანეს სიკვდილამდე ადამიანი მხოლოდ იმიტომ, რომ სააკაშვილის რეჟიმის საპროტესტო აქციის მონაწილეებს რეგიონებიდან ჩამოყვანას უზრუნველყოფდა. სიკვდილის პირას მყოფი გიორგი ავალიშვილი ოჯახს ციხიდან გამოატანეს და მალევე გარდაიცვალა, თუმცა ეს ფაქტი სასჯელ ასრულების დაწესებულებაში არ მოხდა. ასე იმალებოდა საპატიმროებში წამება, ძალადობა და იქმნებოდა ყალბის სტატისტიკა, რასაც სააკაშვილი ეგრეთ წოდებულ დემოკრატიად ჰყიდდა. საგამოძიებო კომისიამ გიორგი ავალიშვილის უმძიმესი ამბავი გარდაცვლილის დისგან მოისმინა. დღევანდელ სხდომაზე ბიზნესის რეკეტის კიდევ ერთი ისტორია აღრიცხეს, დასახელდა დავით კირკიტაძის ძმა, ასევე სააკაშვილის მოქმედი ადვოკატი ბექა ბასილაია. ნინო არფლიანის სიუჟეტი. ყველა შეხვედრაზე ერთი და იგივეს მიმეორებდა, მომკლავენ. ასეც მოხდა გიორგი ავალიშვილი პენიტენციურ დაწესებულებაში წამებისა და არაადამიანური მოპყრობის შედეგად მიყენებული დაზიანებებით გარდაიცვალა. ავალიშვილის დამ საგამოძიებო კომისიას უთხრა, რომ ციხიდან მომაკვდავი პატიმარი გამოატანეს. სავარაუდოდ იმიტომ, რომ ციხეში გარდაცვლილთა სტატისტიკა არ გაზრდილიყო. ამას რეჟიმი პატიმრების ექსპორტს ეძახდა. წერდნენ გვერდებში, რომ თირკმელები გაეთიშა. ოღონდაც აქედან გადამიყვანეთ, აი ისე მემუდარებოდა იმისი თვალები, ეხლას თვალწინ მიდგა მორგში ჩამიყვანესო და რამდენი ხანს ვიყავი იქ, მე არ ვიციო. სიტყვა წამოყვანა არ იყო ქალბატონო თეა, ეს იყო წამოხება. ხელით მოიტანეს. და ჩემ სიძეს გამწარებულს რო დაენახა, ეთქვა, რომ ეს ის არ არისო, ჩვენი არ არის ესაო. თუ არ მოგწონთ, მაშინ უკან შევაბრუნებთო. ავალიშვილს ხელისუფლების წინააღმდეგ აქციებზე რეგიონიდან ხალხის ჩამოყვანა არ აპატიეს. ვალერი შოშიაშვილს კი რეჟიმთან ურჩობა. ბიზნესმენი საკუთარ თავს ნაციონალური მოძრაობის ტყვეს უწოდებს. ჭურჭლის და ელექტროტექნიკის ბიზნესში ჩართულ შოშიაშვილებს სააკაშვილის ხელისუფლება 2006 წელს საბაჟოზე ხელოვნურ დაბრკოლებას უქმნის. 6 წლის განმავლობაში ვანო მერაბიშვილის სახელით დავით კირკიტაძის ძმა თვეში $15,000 ძალავს. არც ეს აკმარეს და 100,000 ლარი ჩაარიცხინეს პარტიულ სალაროში. ბიზნესმენს გიორგი თარგამაძის პარტიისთვის სარეკლამო დროის ყიდვა კი 50,000 დაუჯდა. ესეც ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნით. 7 თუ 8 წელი იყო, ზუსტად არ მახსოვს, საპარლამენტო არჩევნების პერიოდი იყო, რომ მე შემოწირულობის სახით უნდა მიმეცა გარკვეული თანხა ჩემი შეპესედან. 100,000 ლარი იყო ეს თანხა. მითხრეს, რომ აუცილებლად გადასახდელი იყო ეს თანხა, გამომდინარე იქიდან, რომ მერე უკვე გაბრაზდებოდნენ მათი ზემდგომები. აქ უკვე შემოწირულობას აღარ მთხოვენ ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე და მეუნებიან საეთერო დრო უნდა უყიდო ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას. ვიყავი ნაციონალური მოძრაობის ტყვე და ეხლა ეს ახალი პარტია საიდან გამოჩნდა მეთქი, მამაჩემს პირველი ეგუთხარი. მაშინ ირაკლი მიპასუხა ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ ერთნი ვართ და ჩვენში სხვაობა არ არის. არც ისინი არიან ქრისტიანები და არც ჩვენ. არც ჩვენ ვართ დემოკრატები. ბიზნესის პოლიტიკური ტყვეობა შოშიაშვილის განცხადებით აქ არ სრულდება. ირაკლი კირკიტაძე პროცესიდან გადის და სააკაშვილის მოქმედი ადვოკატი, მაშინ გამომძიებელი ბექა ბასილაია შემოდის. მივდივარ ბექა ბასილაიასთან ხუთშაბათ დღეს და იქ გავატარე ცხოვრებაში ყველაზე რთული 12 საათი პროკურატურის შენობაში. დაიწყოთ ჩემი ოჯახის წევრებიდან დაჭერა და მე უფრო მარტივად ვიშოვიდი თანხას თუ არა. მეორე მეთოდი იყო ის, რომ მე წავსულიყავი გლდანში და მაგ დროს უკვე თავისავე ოთახში კომპიუტერზე რთავდა ადამიანის ისეთ კადრებს, რაც გლდანის ციხეში ხდებოდა. ჩემ და უნებურად გულუბრყვილოდ უთხარი ესეთი რაღაც, რომ ვიცოდი, რომ პროკურორი იყო ზურაბ ადეიშვილი. რა არის მეთქი, ესე რატომ წირავთ მეთქი, ჩემი შვილი და მისი შვილი დადიან ერთ სკოლაში თქვა. კლასელები არიან მეთქი. იმავე ოთახში შემოვიდა ზურა ადეიშვილი. და მეუნება, რომ ამ სიტყვების გამო მე უფრო დავისჯებოდი. ოთახში, სადაც იმ 12 საათის განმავლობაში ვიყავი, მთელი კედელი იყო დაფარული ჩემი ოჯახის წევრების სურათებით. დაზარალებული ყვება, რომ სწორედ ბასილაიამ აყიდინა 8,000-ად შეფასებული ყვარლის კულტურის სახლის 700,000 ლარად. ფული რომ არ ჰქონდა, ბასილაია მისი სახელით თანხის ნაწილი ბანკიდან ისესხა. 1 ოქტომბრიდან და ის ადამიანები, რომლებიც ამას აკეთებდით, ყველა აგებთ პასუხს და ყველა იქნებით დასჯილებით. გაიცინა ბექა ბასილაიამ და მოდი მაშინო
2 ოქტომბერს შევხვდეთ. საარჩევნო შედეგების გამოცხადების წუთს უკვე მე ბექა ბასილაიას უგზავნი SMS. ხვალ რომელ საათზე მოვიდე შენთან მეთქი. $420,000 ნაცვლად მივიღე შემოთავაზება $1 მილიონი, რომელსაც თუ თანახმავ იქნებოდი, მაშინვე ავიღებდი და გამოვიტანდი საქართველოს გენერალური მთავარი პროკურატურიდან. ყველა საქმე შეწყვეტილი იქნებოდა. ბიზნესის რეკეტი წამება და არაადამიანური მოპყრობა. სწორედ ამ საკითხებს იკვლევდა დღეს საგამოძიებო კომისია. კომისიას 6 ივნისის მონაცემებით 40-მდე სხდომა აქვს ჩატარებული და 100-ზე მეტი ადამიანია გამოკითხული.